ვერ კიდევ ნამდვილი ტაში ჩვენს ღირსეულ წარსულს და კიდევ ერთხელ ცოცხალი ტაში ეს ის ღირსეული წარსულია რომელიც რამდენიმე წუთში აქ დღეს ღირსეულ აწმყოში გაცოცხდება დროში გამოგზაურებთ და კიდევ ერთხელ დაგიმტკიცებთ ყველას ქართველსაც არა ქართველსაც მოკეთესაც კერსაც რომ საქართველოს ყველაზე დიდი ძალა ქართულ ხელოვნებაში და კულტურაშია და არაფერ სხვაში ჯერ ქართული ხელოვნება და მერე ყველაფერი დანარჩენი საგამშვიდობისა ჩემო მეგობრებო საგამშვიდობისა ქუთაისელებო ჩვენო მასპინძლებო და რა თქმა უნდა ჩვენო სტუმრებო დღეს აქ უამრავი სტუმარი ყავს ჩემს მამაქალაქს გასაგები მიზეზების გამო ამ მიზეზს კი ყველაზე ძალიან მარტივი განმარტება ნამდვილი ღირსების ზეინი რაც დღეს ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრში ხდება იმ ვაჟკაცების და იმ ქალბატონების სამი თაობის ერთ სცენაზე წარმოჩენა რომელმაც დაწერა წერს და მომავალშიც დაწერს დიდ ისტორიას ამ ისტორიას თქვენ ქმნით და თქვენ შეგმით ამიტომ ერთმანეთს დაუგრათ მოდი ტაში რომელსაც ვიმსახურებთ კოლუმბი რომ შუა ზღვაში ამერიკას დაეძებდა მაშინ ქართლში ვახტანგ მეფემ კანონების კოდექს წერდა და როდესაც რუსმა ერმა წლის ისწავლა ანიბანი შოთა მაშინ დაამთავრა თავის ოფისტაოსანი აი ესერი ვარ ჩვენ ამიტომ არასოდეს არავის მონა არ ყოფილა ჩემი ქვეყანა არასოდეს არავის მონობას არ შეგუებია და არც მონის გამოცნო მოსდომებია ოდესმე და არც არასოდეს მიიწოდა ამისკენ რადგან ამერს მთელი თავისი არსებობის მანძილზე აერთიანებს სამი რამ მამული ენა სარწმუნოება გამარჯობა ღირსეულო საქართველო ახლა კი გეტყვით რომ დღეს ჩვენი ლამაზი და მართლა ლამაზი ყველა ასპექტში ლამაზი ღონისძიება ეძღვნება ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის 45 წლის იუბილეს 45 წელი ეს ცოტა არ არის 1969 წელს დაბადებულ ანსამბლს აგერ დღეს 2024-ში დიდი ზეიმის მოწყობა შეუძლია თქვენთვის და მადლობა იმისთვის რომ მე სამ ზეიმის მონაწილე გახლავართ მე გახლავართ ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ხელოვნების მოყვარული და დამფასებელი ამ ქალაქის მოტრფიალე ბევრი მიზეზის გამო სხვა თუ არაფერი პირველი შეყვარებული ქუთაისელი მყავდა და კიდე ერთი რამ მინდა გითხრათ ქუთაისლებო ის რაც თქვენგან ვისწავლე თავის დროზე ის რაც აქ ამ ქალაქის ქუჩებში ვისწავლე დღესაც სწავლობენ ამას ადამიანები ეს ერთმანეთის პატივისცემა ერთმანეთის მოფრთხილება ერთმანეთის სიყვარული ერთმანეთისთვის მადლობის გადახდის და საჭიროების შემთხვევაში ბოდიშის მოხდის კულტურა ეს კი ძალიან დიდ რამეს ნიშნავს ვითომ არაფერი ამიტომ მადლობა შენ ქუთაისო ამისთვის ხოდა იმას ვამბობდი რომ 45 წლის იუბილე გვაქვს ხო დღეს და ყველაფერი გაცილებით მარტივი ჩანს როცა შევარდ აგერ დარბაზში აივნებზე და უყურებთ გამზადებულ მაღალი ხარისხის კონცერტს უკრავთ ტას შეამოვნებს ხისიცება მაგრამ ბევრმა იცით და ვინც არ იცით მათ მინდა გითხრათ იცით
რა რთულია ღონისძიების ორგანიზება, რა რთულია ყველაფერზე თავის მომა. ასე კარგია გალამაზად ჩანს გაწმობილი სცენა, მიმდინარეობა ყველაფრის, მაგრამ აქ არ მიწერია ეს ყველაფერი, ისე მინდა გითხრათ, კოლოსალური შრომაა ჩადებული და ტიტანური. ამისთვის ისიც ვის მინდა გადაუხადო პერსონალური მადლობა ბატონ გია ტვაციდეს და მოდით ტაშით მადლობა ყველგან მომიწევს მისი გამოყვანა. დამსახურებული ტაშით მადლობა ბატონ გია ტვაციდეს. მე სანამ ოფიციალურ, ასე ვთქვათ, ისტორიას წაგეკითხავთ, ძალიან მოკლეს 45 წლის ანსამბლის იუბილესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, დიდი პატივისცემით მინდა მოვიწიო ადამიანი, რომელიც დაგლოცავს, ადამიანი, რომელიც თავის სიტყვას იტყვის და ღვთის სიტყვას მოიტანს თქვენამდე. დეკანოზი არჩილ დათეშიძე მინდა მოვიწიო სცენაზე. ხო, თქვენ. ქრისტე ამსდა. მერტვა დაგლოცო, დილოცო, ჩემო დებოდა, ძმებო, ჩემო ქუთაისლებო. დღეს ჩვენი ღირსების გალაქში ღირსების რეემია. მე მთხოვა ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა იანანმა, მოთქვენთან მოუსულიყავით, ბოდიში გითხრათ, მოუწია სასწრაფოდ გამგზავრება თბილისში და თქვენთვის ის განომეცა მისი მოლოცვა და ალოცვაც და ყოველივე სიკეთე. მინდა ერთი რამ თქვა, რომ რასაც თქვენ ეწევით, რასაც ესენი, ეს ადამიანები, ბატონი გია, ლევანი და ბატონი ბაჩუ ეწევა, ეს არის ქართული სულის საკვარი. სანამ ეს იქნება და იარსებებს ქართველობა და ქართული სული არ მოკვდება ხალხმა და თქვენ ხართ ეს, თქვენ ემსახურებით ამას და მე აი ცხოვრებაში, ცეკვაში არ მივლია, არც მიცეკვე, მეტუმეტეს არ სასულიერო პირობა ვერ იცეკვებ, მაგრამ დღესაც აი რომ უყურებ პატარა ბავშვები როგორ ცეკვავენ, განსაკუთრებით მთიულურს, სულ ჟიანდები მივლისტანში, ცრემლები მადგება. იმიტომ რომ ესენი ჩვენი მომავალი ვარ. და კიდევ ერთხელ ვიყვი, რომ ღმერთმა ქნას, რომ ჩვენ საქართველოში ეს არასდროს არ განელდეს. და ყოველთვის ამ აკვანში ჩვენი მომავალი ქართველები აღიზარდოს. ღმერთმა დაგლოცოთ და დაგლოცოთ. უმეცნიერობა მამარში დაგლოცისთვის და აი თქვენი დაგლოცვის აგვეგრძელებინოს უახლოესი საათნახევარი, ორი საათი ამ ულამაზეს ღონისძიებაზე, რასაც ჩვენ დამდილი ხელოვნების ღირსების ზეიმი დავაქვს. მადლობა. ახლა კი გადავიდეთ ცოტა პრაქტიკულ ნაწილზე და სცენაზე ვიხმობ საერთაშორისო ფონდი მადმოსილების და საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის იმერეთის რაჭა ლეჩხუ ქვემო სვანეთის რეგიონალური ორგანიზაციის ფაქტიურად ახლა დარჩეული, ქვია ჯერ კიდევ, თავმჯდომარეს ბატონ გია ტვაციდეს. ხოთ ბატონო გია და მის მოადგილეს ბატონ ბაჩუ მიტროპოლიტს და ბატონ ლევან როხვაძეს. გამარჯობათ ბატონო გია და გილოცავთ დღევანდელი დღის არსებობას, დღევანდელი დღის წარმატებით დაწყებას და დარბაზს გადახედეთ. თქვენ ნერვიულობდით და რა განერვიულებთ? შეხედეთ ამ ხალხს. ამ ხალხს შეხედეთ და ამაყათვით თქვენი საქმე. მოგესალმებით ყველას. ქრისტე ასგა. გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, თამარობას გილოცავთ, უფალმა დაგლოცოთ სულელანო. ჩვენ პირველი თაობა 45 წლის შემდეგ კიდევ სცენაზე ამას ეხილავს, ჩვენი თბილი მაყურებელი, რომელიც ყოველთვის გველოდებოდა და დიდი პატივი გვაქვს ამ მაყურებლის მიმართ. დალუცვილი გამყოფო სულელანი, ჯანმრთელად რასთავარია დღევანდელი დღე, ის სტუმრები მოგზანებული, მადლობა ყველას გესტებს და ჩვენს იმ პირველ თაობას, რომელიც ჩამოგზავნე. ჩვენ ის თაობა ვართ 45 წლის წინ 79 წელში, რომ ჩამოყალიბდა ქუთაისში სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი. ის პირველი თაობა პრემიერა მივეცით ქალაქში 81 წელს.
1981 წელს და ეს იყო მაისის ბე პირველი რეპეტიცია 79-ში დაიწყო 29 მაისს და არის 45 წელი 81 წლის შემდეგ პირველი პრემიერის შემდეგ კიდევ ჩემი უფროსი თაობა ვარ სცენაზე ამას თავისთავად იხილავ და ყველას დიდი მადლობა მოგზანებისათვის წარმატებებს ვისურვებ ყველას ეს თაობა ნამდვილად უფროს თაობა არის ჩვენი პირველი თაობა ბატონი შალვა გოგუაძე ქალაქ ბათუმის და ანსამ ბათუმის მთავარი ქორეოგრაფი არ დავიწყებ ბატონ შალვაძე საუბარს იმას და ტიტულებზე აღარ მეტი ტიტული მოგამიგეთ ან კაცი რომელიც სოფიშვილში წამყვანი სოლისტი კიდევ ბათუმის ანსამბლის აკადემიური ანსამბლის ასევე როგორც ჩემი შალვას ანსამბლი აკადემიური არსიანის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი თეიმურაზ გორიძე აი ეს ჩვენი პირველი თაობა ჩვენი საქართველოს ჩვენი ერისიონი პირველი თაობა რომელიც ჩვენი პირველი თაობა ჩვენი ეკა წყვასელი შერმადინ წყვასელი ივანე ჩაიძე აი ეს თაობა ვარ ჩვენი ქუთაისის სიმღერის და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლის მთავარი ქორეოგრაფი ჩვენი ბატონი შოთა ჭიშკარიანი ქორეოგრაფი ია ესვანჯია აქ დანარჩენები კიდევ ვინც ავართ იმ ბავშთა ანსამბლების ხელმძღვანელები რომელსაც ვიხილავთ აქ სცენაზე სულ ყველას ყველას მინდა მადლობა მოგიხადოთ წარმატებები და დანარჩენი ჩვენზეა სცენიდან ათიდან მადლობა ყველას მაყურებელს მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა მომზანებისათვის და უფალმა დაგლოცოთ ყველამ მადლობა ბატონო გია და ჯერ კიდე ცოტა მიცის დარბაში რასიამოვნება ელიტ სცენიდან ძალიან ბევრი მინდა ვისაუბრო მაგრამ ემოციით საფსევად სულ ყველა და აი ამიტომ ჯერ სათხარ სცენაზე რაც მოხდება იმის მერე ნახე თქვენ ემოციები ბატონ ლევან შემოგვაშველეთ 2-20 სიტყვა ოფრენილო ოქროს არწიო ბარძანეშვილის პრემიის დიდო ლაურეატო და აღარ გავაგრძელებ სამართლებრივი ციკლოპროსო გამახსენა მეუფის ორმაზარმა პატრიარქის საყვარელი ციტატა არ არსებობს ვარიანტი მეთქი ჩემ ბესარიონს ჩემი სუთხარი ზუსტად ერთ წუთში ჩავჯდები გავჩენილ ვარ ღვთის შვილებად დიახ არც თუ მონებად უფლის ტახტზე ზის სიკეთით ჩვენი სარწმუნოება ჩვენი ქვეყნის წირვარამი ღმერთმა სიც შეერთა ღვთისმშობლის საწილ ხვედრია მიწა იბერიელთა ღვთის სიმართლეს ნუ გახედავთ ურჯულოთა წევლითა შეიმოსეთ სიკეთით და შეიმოსეთ რწმენითა იყავით ქრისტეს მიერი და აკეთილ სულში ჩართული სული ძველი განმანახლოთ სული ნამდვილი ქართული ქრისტიანდღა რადგანაც პატრიარქი ვახსენე მე არაფრით არ შემიძლია არ გითხრათ ჩვენი გუბერნატორის ჩვენი ქალაქის მერის ორივენი თბილისს გაეშურენ და პატრიარქთან შევჩერდები ერთადერთი წამით და მინდა სცენაზე ჩემი ნანა დიაკონიძე ჩვენი ჯოხოსანი თანადამფუძნებელი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის დიდი ფესტივალის სიკეთის მოგზაურები გამარჯობებით მოგესალმები სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საერთაშორისო ფესტივალის
ჟიურის წევრებმა და საბჭოს გადაწყვეტილებით. ბატონი ლევანის რეკომენდაციით გადაწყდა, რომ ბატონ გიად ყვაცერიას მიენიჭოს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის სახელობის პრემია. ეს სცენა დიდი ხანია თქვენია და ვერც ვერავინ შეგეცილებათ. ხო, დაიკავეთ ადგილები. სანამ თქვენ ამომწანდებით, მე დიდი პატივი მაქვს კიდევ ერთხელ გამოვაცხადო სცენაზე ვიხმო საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის თავმჯდომარე ბატონი კახაბე მარკოიშვილი, ასევე მისი მოადგილეები ბატონი იური ტორაძე. რამდენადაც ვიცი ბატონებო, თქვენ აქ ხართ გვესწრებით, რა თქმა უნდა, და ბატონო კახა, ბატონო იური და ბატონო გოჩა, თუ შეიძლება შემოგვიერთით სცენაზე საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირი. ხო, ბატონობის ბატონოგია, მე ახლა თამამად მივედი მაგიდასთან და მინდა ტელემაყურებელს ვაჩვენო, ტელემაყურებელს კი დაშვაში იყო და არა ვიცი შეგეჩვაში მაყურებელს ვაჩვენოთ. ხო, აი ჩვენ ტელევიზიის კამერა იღებს. აი ეს ძალიან ლამაზი ჯილდო, ხო? მოდი წავიკითხავ თქვენის ნებართვით, სახელობითი ჯილდოებია? რატო? რატო დესამდენი ასალამდე დავინახე? ყველა და ესე იგი ძალიან საინტერესო ინფორმაცია. ფონდი მამოცილები და თქვენი მოდუნებით აი ასეთი ლამაზი ჯილდო გადაეცემა, სახელობითი ჯილდოები 100 ადამიანს, მუსიკოს, მომღერალს და თავის არის ბატონებო, აი ამ ჯილდოთი. მადლობა. დაწერია ამ შემთხვევაში ქალაქ ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლის პირველი თაობისთვის 45 წლის იუბილეიდან, ну, ამ შემთხვევაში სახელი და გვარი ერთ-ერთის. კი. ესე იგი ეს ყველას დაუგრძნობა სახელმწიფო მადლობის სიგელი საქართველოს კავშირისგან, რომლის თავმჯდომარეც აკრძალდება და ბატონო კახაბე, მოგართმევთ მიკროფონს და მოგვილოცეთ. მოგესალმებით. რვა პატრიცემულო საზოგადოება ძალიან ღელა. რა თქმა უნდა, უნივრივია ღელვა ამ სიტუაცია სახლავს, ესეთი ყორიფეების წინაშე იდგე 45 წლის იუბილეი და მეულოცო და ქედი მოიხარო თქვენი არსებობისთვის, შემოკარგებო. ერთი მაგარი აპლოდისმენტები დავაჯილდოთ ჩვენი გემრიელი და სასწაული მოცეკვავეები. 45 წელი ეს პატარა საქმე არ არის. ამას სულ მინიმუმ 20 წელიო დავამატოთ. ხო იყვნენ 20 წლისები მაინც, ცოტა ბევრი, ცოტა ნაკლები და უკვე მოცილები 65-60-70 წლები არიან და მეთვა დაგლოცოთ და გაგამრალოთ და გაგაღაროთ შემოკარგებო. კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა თქვენი არსებობისთვის. ბატონო გია, შემოგია სადგანდებით. გია გენაცვალე, რა მინდა გითხრათ მაყურებელთან ერთად? არ ვიქნები მართალი რო არა თქვა, სულ რამოდენიმე წუთს გავაგრძელებ ამ სიტყვებს. მესამე დღე არის აქ ვარ ქუთაისში, ჩემო ქუთაისელებო, გენაცვალოთ ჩვენი სიცოცხლე და მადლობა უფასო, მე აქ დგევარ თქვენ წინაშე და მე ძლევა საშუალება მოგეფეროთ. სამი დღე არის შეძრული ვარ სულით ხორცამდე, ისეთი მაგარი ფესტივალი იყო, გუშინწინ დაიწყო და აი ეს ქორეოგრაფების ბრალია და მათი დამსახურება. ისეთი ქართველები არიან, აღზრდილები, ბავშვები, გოგონები, ორი განყოფილება, დიდი კონცერტი და ულამაზესი გოგონები და ბიჭები და თავისი ხელწერით, რაც ყველაზე მთავარია, გამორჩეული კოლექტივით. მადლობა თქვენ და თქვენს შეგირდებს და თქვენს მომავალთაობას შემოკარგებო. გილოცავთ კიდევ ერთხელ და ყველაზე დიდი მადლობა ბატონ გიას. მისი არსებობა ჩვენთვის დიდი პატივია. ის ჩემი უფროსი მეგობარია და ბევრ რამეს ვითვალისწინებ. ძალიან ბევრ რამეს მისგან ყოველთვის ვისწავლით, ისევე როგორც აი ამ ლამაზი
დიდი ანსამბლის დამფუძნებლის პირველი ქორეოგრაფის ბატონი რეზო ჭანიშვილისგან, ვიცი რომ დარბაშია და თუ შეიძლება ბატონო რეზო მოგზანდით. ასევე ბატონი იური აგერძანდება, ბატონო იური მოგზანდით. ჩვენი მასწავლებელი ახლა მოადგილე, მაგრამ ჩვენთვის უმცროსობა არასდროს არ დაიკარგება. ბატონო გოჩა მოგზანდით და მოფერეთ თუ შეიძლება ორედოს. მოგესალმებით ძვირფასო ქუთათურებო. ქრისტიანსგა! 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 სიყვარულმა, წმენამ, ერთობამ, თანატყობამ პატივის სემამ გადაარჩინა და კიდევ ერთი წმენამ და შეიძლება ამ ქალაქში კაცობის, მეობის, ღირსების, ზნეობის, ქალობისა და კდემამოსილების, ვარდობის ქალაქში, გვირილობის ქალაქში, ზნეობისა და გამიმეორებ მეობის ქალაქში ასეთი ანსამბლი არ ყოფილიყო, მეგობრებო. აფერუნ თქვენს ქალობასა და კაცობას, აფერუნ თქვენ ხელმძღვანელებს, განათლოს ბატონი ჯემალი და დიდხანს სიცოცხლოს ბატონმა რეზომ. იხარეთ მრავალჟამიერ. მადლობა ბატონ გიას, მადლობა სტორუპოვარ ხელმძღვანელს, ორგანიზატორს, მე არ ვიცი სიტყვები არ ყოფილს ბატონო გია, მადლობა ყველაფერსა. ხა გამოგონ ბატონ რეზო ჭანიშვილს კიდევ ერთხელ თხოვთ, თუ არ შეწუხდება სცენაზე ამომწანდეს, სანამ დაჯილდოების ცერემონიას დავიწყებ, თხოვთ თქვენი ორიოდ მჭერმეტოვლის სიტყვა აუცილებლად მოგვაშველოთ სცენაზე. ბაშასე, საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირი წარმატებულ შემოქმედებითი მოღვაწეობის ქორეოგრაფიული ხელოვნების განვითარებაში შეტანილი წვლილისა და კავშირის საქმიანობაში აქტიური მონაწილეობისთვის ბატონო კახაბე ვაჯილდოებთ ქალბატონ ნანა პულარიანს საქართველოს ქორეოგრაფის ამაგდარის ორდენით. ქალბატონო ნანა, და ესეც ორდენი ამაგდარისა. დიახ. მადლობა თქვენ, როგორ გეკადრო. ესეთი ლამაზი სურპრიზებით სავსე იქნება დღევანდელი საღამო, თქვენ თქვენ თავში და ჯერ სათხოვთ. ესე იგი, შემდეგი ტიტულები იგივე, რა თქმა უნდა. ქალბატონი ნატალია ძოწერიძე მომზადდეს, თუ შეიძლება. გილოცავთ ქალბატონ ნატალია, ჩააბარეთ. ეს ერთი და სხვა მრავალი ღირსეული ჯილდო ქალბატონ ნატალია. ასევე საქართველოს ქორეოგრაფიის ამაგდარის ორდენით ჯილდოვდება ქალბატონი ნაირა ფხაკაძე. ამოდისმენდები, ნუ დაგვეზარება. მადლობა ქალბატონო ნაირა. საქართველოს ქორეოგრაფიის ამაგდარის ორდენით ჯილდოვდება ბატონი ნიკოლოზ უბლაშვილი. ბატონო ნიკოლოზ, აქ ყველა პირველი თაობა, მეორე თაობა, მესამე თაობა ასე განაწილებული, არცეთი არ გვინდა რომ ყურადღების გარეშე დავტოვოთ. ნიკა მუსიკოსებიდან ერთი ადამიანი, რომელსაც ჩვენგან ეს ჯილდო გადაეცა, ორდენი. გილოცავ ჩემო ნიკოს. საქართველოს ქორეოგრაფიის ამაგდარის ორდენით ჯილდოვდება ქალბატონი ხათუნა ლევიძე. მადლობა ქალბატონო ხათუნა. საქართველოს ქორეოგრაფიის ამაგდარის ორდენით ჯილდოვდება ქალბატონი ია ესვანჯია. მომზადეთ ქალბატონო. დიდი მადლობა თქვენ. ასევე წინვალების ორდენით ჯილდოვდება ბატონი ავთანდილ დოლაბერიძე.
გილოცავთ კიდევ ერთხელ. საქართველოს ქოროგების ცხინვალების ორდენით ჯილდოვდება ასევე ავთანდილი, მაგრამ ამჯერად ჯმუხაძე. გილოცავთ ბატონო ავთანდილი. ეს ვერ გავიგე ბატონო ავთანდილო, ისა ბატონო კი ავთანდილების ისა გვაქვს ეი დღეს გვიმრავლოს მერმა კვლავ ავთანდილი ბატონო ჩემო და კოპალიანია ამჯერად წინოლების ორდენი რატა ჩემი სიყვარულისა არ იყოს სხვა დროს უფრო დიდ მედალს მოგართვეთ ბატონო ავთანდილო ბატონო დაიხარეთ და ბოლო ახალი თაობიდან ო ეს სასაინტერესო წავიკითხოთ საბადიო სიგელი საქართველოს კონტროლთა კავშირისგან ქართული ხალხური ცეკვის პოპულარიზაციის შედალი განსაკუთრებული წვლილისთვის ჯილდოვდება ქართული ქორეოგრაფის ამაგდარის საბადიო წოდებით ალბათონი მარიამ ხელაძე ამოდისმენდები მარიამს ეს დიეტა ქვეზე საუბარი დიდი მადლობა და გილოცავთ მარიამ ამ ჯილდოს ეს ერთი და სხვა მრავალი. კარგი გადაგვიგზავნეთ. ჩამოვაროს ძველებურა ტრადიციულად აუცილებლად ყველას მიესალმება. ეს ფოტოშოპი ბატონი ლეზო ჭანიშვილის ტრადიციული ცევა და ავიცი აი. ჩილდოშვილი 87 წლის ლეზო ჭანიშვილის უკდავი ჟესტი აი ამ თაობას. ბრავო ბატონო ლეზო, ბრავო, ბრავო. ჩემი ყმა პატრიცია კიდევ ერთხელ ხარ. მადლობა უფალს, რომ ამ დარგში ბატონო ლეზოს მემკვიდრე გახლავართ მე. მადლობა უფალს. მოგესალმებით ხმათ პატრიციულო საზოგადოება. მიესალმები იუბილარებს დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარულით, უღრმესი პატივისცემით. ეხლა აქ ბევრი გამოვზანდა, ბევრმა მოგილოცათ, ბევრმა ისაუბრა საქართველოს შესახებ, იმერეთის შესახებ, ქუთაისის შესახებ, ჩვენი ანსამბლის შესახებ, მაგრამ განსაკუთრებით გამოვარჩევ ბატონ იური ტორაძის გამოსვლას და ძველი ამის შემდეგ ილაპარაკო, მაგრამ რაღაი აქავარ უნდა თქვა ორიოდესიტყვა. ბედნიერება, რომ აი ამ დიდებულ კუთხეში ვიმყოფები, ქუთაისში ვიმყოფები, სადაც უზარმაზარი სიყვარული მქონდა, განვიცადე სიყვარული ჩვენ დიდ ანსამბლთან ერთად, ყველა წევრთან ერთად, რომ დღეს ერთათავად ამ იუბილეს აღნიშნავ და მრავალჟამიე საქართველოს, იმერეთ, ქუთაის და დიდებულ ანსამბლის ყველა წევრს. მადლობა ბატონო ლეზო ჭექარეს სიტყვით და მე თვა 87 წლის ასაკამდე ვინც არ არის მისული მეგვიყვანოს აი ესეთი ენერგიით, ძალით და ჭერმეტყველებით. ბატონო გია, მე უნდა მადლობა გადავხადო თქვენის ნებართვით იმ ადამიანებს, რომლებიც დარბაზში გვესწრებიან და საქართველოს ქორეოგრაფიის რეგიონებს წარმოადგენენ. თქვენის ნებართვით წავიკითხავ რამდენიმე სახელს და გვარს თუ არ შეწუხდებით. ეს არის მცხეთა-მთიანეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი ბესო ტურაშვილი. აპლოდისმენტებით მოგესალმებით ბატონო ბესო. მისი მოადგილე ბატონი ირაკლი ნიკოლეიშვილი. ეს არის შიდა ქართლის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი გია ჭულუხაძე. მადლობა ჩამოგზავნებისთვის. ქვემო ქართლის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ქალბატონი მარინე ტატულაშვილი. მადლობა ჩამოგზავნებისთვის. აჭარის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი გენო ჭელიძე. პირველი თაობის მათ კი დამასწავლე. ცოტ მეგრელი ხო არ ხართ თქვენ ბატონო გია? ამასო, კი, რა თქმა უნდა, ეს ასანიშნავი ფაქტია, ის არის პირველი თაობის მოცეკვავე, ბატონ გენო ჭელიძეზეა საუბარი და ხო,
რეგიონული გურის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი მელისი გვესწრება დარბაზში ბატონი მელის ნადიაძე ნადიაძე ბატონ მელის მადლობა და ზუსტად ვიცი რომ დარბაზშია საქართველოს ქორეულთა კავშირის სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი რომეო ბულია რომელიც ახლა რომეო მოგისმინა ენაცონ საცითაოდ მადლობა მინდა გადაუხადოთ თქვენთან ერთად ჩემო ბატონო ბატონო გია ბატონო კახა ამ ადამიანებს დღეს აქ ქუთაისის ზეიმზე დასწრებისთვის და ხო არის რა თქმა უნდა ბატონი გიგა თურქია რა მასქია ბატონო გიგა დამენახეთ ერთი თქვენი არ დაнахვა ცოტა წარმოუდგა აგერხარ შეშემოგევლე ძალიან დიდი პატივისცემა და ძალიან დიდი მადლობა ჩამომძანებისთვის გიგა ბატონო კიდევ ერთხელ სათითაოდ არ ვიცი მე მგონი არავინ არ გამომჩა ხო ხო ახლა კი ის რასაც ყველაზე მეტად ელის საზოგადოება გია ბატონო სცენაზეა პირველი თაობის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის მომღერლები აბა ბიჭებო ხოთ ბიჭებო მართლა ბიჭებო Oh.
ცოტა უფრო ხანგრძლივი ტაში კიდება რა ამ ყველაფერში. შეხედეთ რა ბიჭები დგანან სცენაზე. საქართველოს უნდა ეშინოდეს ბინესი? იქით ეშინოდეთ საქართველოსი. ამხალ შეხედეთ. მადლობა ვაჟკაცებო, მადლობა ქართველო კაცებო, მადლობა ამ სიმღერისთვის, რასაც ნებისმიერ ბრძოლაში ჩვენ ყოველი მათგანი სათითაოდ გულით ვატარებთ და თქვენ ამას ღვთისგან მოძებული ნიჭით ხმით გადმოსცემთ ჩვენგან, აი არის ჩვენი გულით გადმოტმასნით. მადლობა კიდევ ერთხელ ამისთვის. ასე ამბობთ. მადლობა და ახლა რა მოხდება იქით სცენაზე? არ ვიცი სადმე თუ აფთხილებენ ხოლმე, მაგრამ ღრმად ჩაისუნთქეთ და მოემზადეთ. აი ასე ქვია ამ ყველაფერს ის, რაც ახლა უნდა დატრიალდეს აქ სცენაზე და ამას ქვია ქუთაისის სახელმწიფო ანსამბლის პირველი თაობა. ხოთ! Thank you.
დარბაზი ანათებს, თუ შეიძლება. დარბაზი განათებს, ხოთ. ვიფასო კანტელო იმიგრანტებო. ოდი თქვენ ვიცნეთ თქვენ კონცერტს. თქვენ ადამიანებს, რომელსაც ყველაზე მეტად ემატება საქართველო. ეს უთაისუდან, თქვენთვის. Thank you.
უფრო მაგარია ბოდიშენდა, უფრო მაგარია. ბრავო, ოჩა. ოჩა ქართველო, ოჩა. აკიდავ ერთხელ ბა ხმამაღლა. ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი პირველი თაობა. ბრავო. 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 პათოლოგია. ახლა კადრულობ იმას, რაც არასდროს მიკადრია როგორც წამყვანს. ჩართული მაქვს პირდაპირ ეთერი და გვიყურებს 1000-მდე ქართველი ემიგრანტი. მე ამ ლაივს დავტოვებ და კიდევ ბევრი შემოგვიერთება. თქვენის ნებართვით, ბატონოგია, მე მინდა თქვენს მიერ ორგანიზებული დღევანდელი ეს ღონისძიება ქართულ ემიგრაციას უძღვნათ, თუ შეიძლება, თუ დარბაზის დამეხმარება. ჩვენ ქართველი ემიგრანტებო, აი ეს თაობა, რომელსაც აქ თქვენ ახლა ხედავთ, და ეს დარბაზი, რომელსაც თქვენ განათებულს ხედავთ, და ის ქალაქი, სადაც მე ახლა დღეს ვიმყოფები, ბევრის მშობლიური ქალაქია. აქედან გეუბნებით ერთ რამეს: საქართველოს ვერ ასოდეს, ვერავინ ვერ დაამარცხებს, რადგან ეს ხალხი იყო, არის და იქნება. საქართველოს გაუმარ! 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 ენა! მამული! დიდება საქართველოს! კიდევ ერთხელ დაჩით გავაცილებ პირველი თაობის ეს უდიდესი ლეგენდა სახელად ქუთაისის სახელმწიფო ანსამბლის პირველი თაობა. მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა ამ ღირსეულ თაობას. მადლობა ამ ადამიანებს და მადლობა ამ ქალაქს. არ დამთავრებულა დღევანდელი კონცერტი. ყველაფერი წინ არის, კიდევ ბევრი სურპრიზი. ახლა ძვირფასო ემიგრანტებო, ბატონი გიას და აი აქ მდგომი, სცენაზე მდგომი ადამიანების სახელით თქვენ გიწვნით აი ამ პირველ ცეკვას, რაც დღეს შესრულდა. მადლობა და უახლოეს დღეებში ერთიან საქართველოში შეხვედრისთვის მოემზადეთ. მოკლედ. Thank you.
ჟინის დაუნდებს კონსულტი საკითხავია რა. მეორე თაობა პირველს თუ მესამე მეორეს თუ მეორე მესამეს. ერთადერთი შეჯიბრი, რომელიც ქართველს უხდება, ეს ერთმანეთის სიყვარულის შეჯიბრია. აი ამ შეჯიბრის შედეგი. ნახოთ მიმაჯობებს. პროგრამის მიხედვით რა ხდება, რა ჩავხედოთ? დავთარში შე. კი ბატონო. ბათუმელები ყავს ახლა სტუმრად ბატონო ჩემო და ბათუმის მერიასთან არსებული კულტურის ცენტრის თანამშრომლები არიან ეს ბატონები და ხელოვანი ადამიანები, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი სახელი ქვია ამ ჯგუფს. ეს არის ბათუმელი გლები. აი აქ ქუთაისის სცენაზე ახლა ბათუმელი გლები გამოვიდნენ. და მაესტრო ჩვენ ზადვართ, ზადვართ. ბათუმელი გლები მზადარიან. სადანი, ასე რა გადაგვჩენი? თქვენია სცენა. კიდევ ერთი ნომერი კალაკუთაისის საგანგი წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ხალხური სიმღერის ანსამბლი. ადილა წარსდგება დღეს წინაშე. ისი სამხატვრო ხელმძღვანელი, ღირსების ორდენოსანი, წანდება მოდბარი, პირველი თაობის მოდბარი, სხვადასხვა ჩვენ დღევანდელი ზეიმისა, ბატონი მაიზერ განსდელიანი და ეს ულამაზესი გოგოგიჭები, რომლებიც თავის მისიას ღირსეულად შეასრულებენ დღევანდელ ჩვენს ღირსების ზეიმზე. თოთ. Yeah.
ასეთი ხისეული ტაში ეკუთრება ეს ჩაურობრივი ამბავი იყო ჩემო ბატონო და მიიღეთ ეს ტაში. აი ამ ცეკვას უძღვნის ამ ხალს ქე რო ახლა იყო სცენაზე. ქე ისინი რო გამოვლენაც. და მოდი მე ვიტყვი პირველი თაობის მოცეკვავე თქვი უკვე რო ბატონი ედვარდ ბუცხოვაძე ხელმძღვანელი და ქორეოგრაფები უნდა მეთქვა ხო? თეონა გაგოშიძე შესრულდება ცეკვა TOOMI ცეკვის შემდეგ Adana sürpriz imkansız da benim de romeri senazı darşı patolojik.
ერთად მოსვლაზე და ანსამბლი კოლხა. ამ არ დაიშალოთ. შეიძლება ორი წამით არ დაიშალოთ და ბატონ გიატყვა ცილიას მინდა ხო სიურპრიზისთვის სცენაზე ბატონო გიერთოთ. მადლობა მონოთვისათვის ყველას. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი გადაწყვეტილებით ქორეოგრაფთა კავშირის ბატონო კახაბ მოგზანდით ორიოდე სიტყვით. ბატონო გია, პირიქით, მადლობა თქვენ ამ რეკომენდაციისთვის და შეიძლება ხმამაღლა ითქვას, რომ ცოტა ჩემი მხრიდან დაგვიანებული წერის ეს ამბავი. აი ამ შესანიშნავ ანსამბლს საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის გადაწყვეტილებით, ბატონო გიას მისი რეგიონის ორგანიზაციის რეკომენდაციით მიენიჭა სახალხო დამსახურებული ანსამბლის წოდება. გილოცავ ბატონო ელოვანი. მადლობა თქვენ ბატონო ელოვანი, ასეთი ლამაზი ანსამბლის ლევის მანძილზე უდგესა სათავეში და არასდროს არ მიგიტოვებიან საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირი. მადლობა მეგობრობისთვის, მადლობა გოგონებო, ვიჭებო, ვაჟებო, გენაცვალეთ არსებობისთვის. ბატონო გია, დიდი მადლობა შესანიშნავი გუნდის ხელმძღვანელობისთვის. თქვენ გენაცვალეთ, გაიხარეთ, მრავალ ჯამიერ თქვენ ჩვენო კარგია. ა კიდევ ერთი ღირსეული სახალხო დამსახურებული ანსამბლი საქართველოს. ეხლა ერთი სიურპრიზი უნდა გავაჟღერო კიდე. ბატონო გია, ამ შესანიშნავმა პიროვნებამ ისეთი რამ მითხრა, კიდევ ერთხელ გაოცებული და შეძრული ვარ. ბატონო გია, საფუძველი ჩაუყარა უხუცეს და ანსამბლის არსებობას. ეს არის აი საოცრება მოკლედ რა და მინდა უმორჩილესაც ვთხოვო ჩვენს მუნიციპალიტეტს, ვიცი დარწმუნებული ვარ, რომ ეს გაგებდება და მის არსებობას ხელი შეუწყოს ჩვენთან ერთად და ეს იქნება უდიდესი პატივისცემა და სიხარული და სიყვარული. ჩემო გია, უხუცეს და ანსამბლი ეს აი სამაგალითო აქციელია და ხარდადერა ჩვენი ბატონო გიას აპლოდისმენტები და მრავალჯამიერ აი ამ ლამაზ წამოწყებას. სიურპრიზებით ნახუნძული საღამოღვეთო ამბობდა, არც მომიტყუებია. ყველი არ მითქავს არც იმაში, რომ იმას ადამიანს ელოდება თავისი კუთვნილი ჯილდო, რომელიც ჩემგან მარჯვნივდებს და ღონისძიების დამთავრების შემდეგ ამობრძანდებით პირველი თაობის მოცეკვავე მუსიკოსებს და ყველა თავის სახელობით ჯილდოს ჩაიბარებს ბატონო გია, რა თქმა უნდა. და ბოლოს, დღევანდელი ღირსეული დღის დასასრული, რომელიც ასე ძალიან არ მინდოდა, რომ დამთავრებულიყო, მაგრამ ყველაფერს კარს თავისი კარგი დასაწყისი და თავისი კარგი დაბოლოება და ამ დაბოლოებას წერტილს დაუსვავს და მიულოცავს ქუთაისის სახელმწიფო ანსამბლის 45 წლის იუბილეს. ეგ შესანიშნავ ბანერზე კარგად არის გამოსახული ეს ყველაფერი. ქუთაისის სიმღერის და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი, მადლობა აკადემიურ ანსამბლს ამ ბოლო აკორდისთვის და ამ წერტილისთვის, რასაც ისინი დევანდელ ზეიმზე დასვამენ. ხოთ. Thank you.
მადლობას გადაგიშნით. ყოველთვის გახსოვდეთ ერთი რამ. საქართველოს ნომერ პირველი სატრაბახო ხელოვნება. ის ვის ჩვენთან ჩამოდის უხარია ხელოვნება, უხარია ცეკვა და სიმღერა. ეს პირველი. დავაფასოთ ეს ყველაფერი. მადლობა მოგზაურებისთვის. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.